ეგრეთ წოდებულ ჩორჩანას საქმესთან დაკავშირებით გენერალურ პროკურატურაში ფინანსთა ყოფილი მინისტრი ივანე მაჭავარიანი გამოკითხეს, როგორც მან ჟურნალისტებს უწყებიდან გამოსვლის შემდეგ უთხრა, ჩორჩანაში საგუშაგოს ჩადგმის შესახებ ინფორმაცია არ ჰქონდა და ამის შესახებ რამდენიმე კვირის წინ ტელევიზიით გაიგო. მაჭავარიანმა მედიის დამატებით შეკითხვებს არ უპასუხა და ტერიტორია დატოვა. ფინანსთა ყოფილი მინისტრის გარდა მიმდინარე გამოძიების ფარგლებში უკვე დაკითხეს სუსის ყოფილი უფროსი ვახტანგ გომელაური, სუსის უფროსის ყოფილი მოადგილე ალექსანდრე ტაბატაძე, მთავრობის ადმინისტრაციის ყოფილი უფროსი კახა კახიშვილი, რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის ყოფილი მინისტრი მაია ცქიტიშვილი, შიდა ქართლის ყოფილი გუბერნატორი გიორგი ხოჯევანიშვილი, წაღვლის ადმინისტრაციული ერთეულის გამგებელი ვაჟა ლომიძე, ასევე სოფელ ჩორჩანასა და წაღვლის მცხოვრებლები. მე განვუმარტე რაც ხო რეალობა, ჩვენც უცნობია ეს მოვლენა. თქვენ იცოდით ამ შემთხვევაში? წარმოიდგინეთ, მე ამის შესახებ გავიგე ტელევიზიებით სულ რამდენიმე არცკვირი, რაც გააქტიურდა ეს საკითხი, მაგრამ წარმოდგენა არ მქონდა. ეს არის მეტი. გამოძიება საბოტაჟის დამამძიმებელ გარემოებაში საბოტაჟის მცდელობის უცხოეთის ორგანიზაციისათვის და უცხოეთის კონტროლს დაქვემდებარებული ორგანიზაციისათვის მტრულ საქმიანობაში დახმარების და საქართველოს კონსტიტუციური წყობილების და ეროვნული უშიშროების საფუძვლების წინააღმდეგ მიმართული საქმიანობისთვის ფინანსების მობილიზების ფაქტზე მიმდინარეობს. ამ გამოძიების ფარგლებში სხვა საკითხებთან ერთად პროკურატურის შესწავლის საგანს წარმოადგენს 2019 წლის 24 აგვისტოს სოფელ ჩორჩანასთან საოკუპაციო ხაზის გასწვრივ შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის გიორგი გახარიას მიერ განხორციელებული ქმედება. საქმესთან დაკავშირებით ჯერ გახარია არ გამოუკითხავთ და მისთვის ოფიციალურად არც ბრალი წარუდგენიათ, თუმცა ქართულ ოცნებაში უკვე ამბობენ, რომ მათთვის ყველაფერი გარკვეულია. შალვა პაპუაშვილის თქმით, 1 მილიონი კვადრატული მეტრის ტერიტორიას, რომელსაც ადრე ქართული მხარე იყენებდა, საგუშაგოს ჩადგმის შემდეგ ვეღარ იყენებს. მოსახლეობა არის იქ, რომელიც პირდაპირ ამბობს, აგერ ტერიტორია არის 1 მილიონი კვადრატული მეტრი, სადაც მანამდე შევდიოდით, რომელსაც ვიყენებდით, ამ გიორგი გახარიას ქმედების შემდეგ ვეღარ ვიყენებდით, ვერ ვიყენებთ. არ იდგა იქ რუსეთის საოკუპაციო ჯარი, დგას ახლა, ხო, მარტივი საკითხი არის, ასე რომ ამ ხრივ ყველაფერი გაირკვა. საინტერესო არის ის, რომ სხვა დროს ოპოზიცია და მისი მედიები თუ კი ყველაფერზე ასე ვთქვათ ბრძნობიერად რეაგირებენ, მილიონ კვადრატული მეტრის საკითხი თავის დროზეც ყურადღების მიღმა დატოვეს და მიაჩვმათეს და დღესაც მაინც და მაინც როგორც ჩანს ამ საკითხზე არ დარდობენ. გახარიას თანაგუნდელები პროკურატურაში მიმდინარე გამოძიებას სპექტაკლს უწოდებენ, რომლითაც ქართული ოცნება საქართველოს სახელმწიფო ინტერესებს აზიანებს. პარტია საქართველოსთვის წევრი სტატა ხვედელიანის თქმით, ეს არის საპარლამენტო არჩევნებამდე 4 დღით ადრე. ივანიშვილის მიერ გახარიას მისამართით დაანონსებული პოლიტიკური შურისძიების სისრულეში მოყვანის მცდელობა. ოცნება მზად არის ამ ინტერესების დაზიანებითაც კი განახორციელოს საკუთარი გეგმა, რომელიც დაანონსა ივანიშვილმა იმედის ეთერში არჩევნების ჩატარებამდე 4 დღით ადრე და ჩვენ ნახეთ, რომ ეს გაგრძელდა შემდეგ გიორგი გახარიაზე ასე ორგანიზებული თავდასხმით თბილისის აეროპორტში, ასევე ბათუმში. ჩვენ ნახეთ, რომ ეს არის მთლიანად ჯაჭვური რეაქცია და საბოლოოდ ეს არის პოლიტიკური შურისძიების აქტი, რომელიც დაანონსდა და მიმდინარეობს უკვე არჩევნების შემდეგ. აი ეს არის ყველაფერი, რასაც ახორციელებს ჩორჩანასთან დაკავშირებით ოცნება და რასაც აკეთებს საქართველოს ეროვნული ინტერესების დაზიანებითაც კი. გიორგი გახარიამ ეგრეთ წოდებულ ჩორჩანას საქმესთან დაკავშირებით წულუკიანის კომისიის შეკითხვებს მეორედ 2 ივლისს უპასუხა. კომისიის წევრები მიანიშნებენ, რომ შინაგან საქმეთა ყოფილმა მინისტრმა ჩორჩანაში საგუშაგო თვითნებურად ჩადგა, რითაც ტერიტორიის დაკარგვის გარდა რუსეთთან ახალი ომის საფრთხეც გააჩინა. გახარიას პარტიაში კი ამბობენ, რომ ოცნება მათი ლიდერის წინააღმდეგ საქმეს კერავს, რომელიც 15 წლიან პატიმრობას ითვალისწინებს. გიორგი გახარია უკვე რამდენიმე კვირა უცხოეთში ვიზიტით იმყოფება. ჯერჯერობით უცნობია, დაბრუნდება თუ არა ის საქართველოში.